თავისუფალი საქართველო ნაციონალურ მოძრაობას ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებს. კახა კუკავას პარტიის წარმომადგენელი-გიორგი მოსიაშვილი ამბობს, რომ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას, სახლების რეაბილიტაციასა და ფულად კონპენსაციებს ჰპირდებიან. მოსიაშვილი ფაქტს ამომრჩევლის მოსყიდვად და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად მიიჩნევს. მე შემიძლია კონკრეტული გვარები გითხრათ, ეს არის ბოგდანოვების ოჯახი სოფელ კურდღელაურში და ეს გახლავთ ბიზინაშვილების ოჯახი, სადაც პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, მაჟორიტარობის კანდიდატი თელავში. მივიდა ამ ოჯახებში, აი ამ მინისტრთან და აი ამ მეორე სპეციალურ წარმომადგენელთან, პრეზიდენტის ბეჟაშვილთან ერთად და უთხრა, რომ სახურავს შეუკეთებდნენ, რომ ფულად კომპენსაციას მისცემდნენ.